თვისი შესრულდა თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მოგესალმებით, მე კავა რამირეჯიბი. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ და მოდით ახლა ერთად ვნახოთ რა იქნება დღევანდელ იმედის დღეში. რა მდგომარეობაა საზოგადოებრივი კვების ობიექტებში? გაურკვეველი წარმომავლობის ხორცი და ყველი. გუდის ყველი აღმოაჩინეთ, რომელსაც არ ჰქონდათ მიკვლევადობა. როდის არის დამუშავებული, როდის დამზადდა? ეს გვაქვს სადმე? სპიკერი არ არის. რა პირობებში ინახება პროდუქტები? დაცულია თუ არა სანიტარულ-ჰიგიენური ნორმები? რა არის გაზის ზედაპირზე, აი რა დაინახეთ პროსტა აი ეს ეხლა რასაც შენი ძახი, ეიმას სასადილოში ვერავინ ვერ გააკეთებს ისე როგორც სახში მოული. ნახეთ რისკ-ფაქტორში, გზა რომელსაც რესტორანში შეკვეთილი საკვები გადის. დღის მთავარი თემები, თუმცა დღეს ასევე ჩვენს ეთერში ნახავთ. ბაკურაძე პირველი პერსონალური გამოფენისთვის ემზადება ექსპოზიციის გახსნამდე ერთი დღით ადრე. ღონისძიების დეტალებს გაიგებთ იმედის დღეში. მარიკა ბაკურაძე ჩვენ ხშირად გვაცნობთ საქართველოს შეყვარებულ უცხოელს. ამჯერად ჩვენ შვედეთის ელჩს გავიცნობთ, მეტიც შვედეთის ელჩის თბილისურ ცხოვრებას გავიგებთ. ასევე დღეს გაგახსენებთ ბავშვების საყვარელი პოეტის მაყვალა მრევლიშვილის პოეზიას, რომელსაც რამდენიმე დღის წინ 100 წელი შეუსრულდებოდა. თუმცა ამ ყველაფერზე ოდნავ მოგვიანებით, მანამდე უნდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ტრადიციულად რისკ-ფაქტორს უნდა დავუთმოთ ეთერი. დღეს ვისაუბრებთ საზოგადოებრივი კვების ობიექტებში არსებულ დარღვევებზე, რომელიც როგორც აღმოჩნდა საკმაოდ ხშირია და ჩვენ ანონსშიც ვნახეთ მძიმე კადრები. თიკოს უნდა მივესალმოთ ფეიქრიშვილს, რომელიც უფრო ზუსტად გვეტყვის, რა სურათი დაგხვდა და რომელი კვების ობიექტები შევამოწმეთ. გამარჯობა. ჩვენ არაერთხელ შეგვიმოწმებია კვების ობიექტები, ესე იყო თბილისში თუ რეგიონებში. ამჯერად ჩვენ შევამოწმეთ ცენტრალური მაგისტრალის პირა რესტორნები, სადაც როდესაც ჩვენ გზავრობთ დასავლეთის მიმართულებით, როდესაც მივდივართ ზღვაზე, ხშირად იქ ვჩერდებით და ვსადილობთ და ყოველს გვაქვს ალბათ ჩვენი საყვარელი რესტორანი. მდგომარეობა ნამდვილად მძიმე დაგხვდა, არ იყო სახარბიელო, თუმცა სანამ ამ თემაზე გადავალთ, ამ თემას განვიხილოთ და რეპორტაჟსაც ვნახავთ, მე მინდა აღვნიშნო ფაქტი, რომელიც 3 დღის წინ გახდა ცნობილი. ეს იყო, როდესაც 4 ბაღში, საქართველოს 4 ბაღში აღმოაჩინეს, რომ საქონლის ხორცის ნაცვლად შეჰქონდათ ცხენის ხორცი. ეს ყველაფერი ხდებოდა 2018 წლის ზაფხულის შემოდგომის თვეებში, თუმცა ცნობილი ჩვენთვის გახდა სწორედ 3 დღის წინ. მე ამოვიკითხავ ამ ინფორმაციას, ეს არის, როდესაც საბავშვო ბაღებში გამოვლინდა 4 შემთხვევა, როდესაც მათ შეჰქონდათ ცხენის ხორცი. ამავე პერიოდში 2018 წლის მონაცემებს აქვეყნებს რუსეთის ეროვნული სააგენტო და ამბობს, რომ ამ ხნის განმავლობაში მან შემოწმა 4772 ჯერ იმყოფებოდა საბავშვო ბაღებში და დარღვევა აღმოჩნდა მხოლოდ 125 შემთხვევაში და 125 შემთხვევიდან 4 შემთხვევა იყო, როდესაც ცხენის ხორცს მიირთმევდნენ. სანქციები უკვე ამ იმომწადებლის მიმართ გატარებული არის. ჩვენ რეპორტაჟის შემდეგ გვეყოლება სტუმარი რუსეთის ეროვნული სააგენტოდან და მასაც ვკითხოთ კონკრეტულად რა გახდა ამის მიზეზი, ან რატომ მოხდა ისე, რომ საბავშვო ბაღების მომარაგებაში აღმოჩნდა ისეთი არაკეთილსინდისიერი შემომტანი, რომელიც საბავშვო ბაღის ბავშვებს რაღაც პერიოდის განმავლობაში ცხენის ხორცს აძლევდა. ცხენის ხორცი თავისთავად არ არის ცოდი და საკვებად ვარგისია, თუმცა ჩვენთან არ არის ეს ცხენის ხორცი სასაკლაოზე, არ არის წესი ესე შემოწმებული, დაკლური, შესაბამისად. ანუ შეიძლება ეს ცხენი იყო უბრალოდ დაავადებული, დავარდნილი, გადასაგდები ეს ხორცი და საშიშია პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანის ჯანმრთელობისთვის და სწორედ ეს ხორცი შეჰქონდათ. ჩვენ არ თიკო, აქვე ვიტყვი პატარა რეპლიკის სახით, რომ საქართველოში და ჩვენ არ ქვეყნებში ცხენს კლავენ, მაშინ როდესაც ის არის ცუდა და შეიძლება ზუსტად ამ 4 ბაღში იყო სპეციალურად დაავადებული მოკლული ცხენი, რომელიც ისედაც ვერ იყო წესრიგში. რაც სწორედ ხორცის მიკვლევადობა არის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, თუნდაც იმ რესტორნებში
რესტორნებში, რომელიც ჩვენ ვნახეთ, ისინი ამბობენ, რომ ეს არის ხბოს ხორცი, საქონლის ხორცი, ქათმის ხორცი, თუმცა ხშირ შემთხვევაში მათ ჩვენ ვერ წარმოგვიდგინეს წარმომავლობის საბუთი, ეს იყო ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, იყო ასევე სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა, რომელიც ნამდვილად არ იყო სახარბიელო. ჩვენ რო შევიხედოთ იმ სამზარეულოში, სადაც დარბაზში, როდესაც მოაქვთ სადილი და ეს სადილი არის ძალიან ამაზედ გამზადებული სუფთა ხელსახოცი, ვერ წარმოგვიდგენია სამზარეულოში რა ხდება და როგორ მზადდება. საკმაოდ პრესტიჟულ რესტორნებშიც ხდება სხვათა შორის. ნამდვილად ჩვენ არაერთი რესტორანი გვინახავს, არა მარტო და ისეთი იმიჯის მქონე. მოდით ნახოთ ახლა რა ხდება. თუმცა მანამდე საამაყოთ ვიტყვი, მე მიხარია რისკ-ფაქტორის არსებობა და შენი, იმიტომ რომ სწორედ ერთ-ერთი ასეთი გადაცემის შემდეგ, რომელიც ძალიან რეზონანსული იყო, რიგი რესტორნების დაიკეტა და ამისთვის დიდი მადლობა შენ პირადად თიკო. დაკეტვის რა გითხრა, თუმცა რაღაცა კონკრეტული პერიოდით. ასევე მინდა აღნიშნე, სანამ რეპორტაჟს წარუდგენთ, რომ სურსათის ეროვნულ სააგენტოს თითქმის ყველა ეს რესტორანი აქვს შემოწმებული, დაჯარიმებული წყავს მათი უმეტესობა, მაგრამ ის ხომ ყოველდღე იქ არ იქნება, თქვა, თუ ადამიანმა თვითონ ვერ გაითავსა, რომ დაბანილი ხელით უნდა გააკეთოს. უნდა გარეცხოს ტაფა. ამას თქვა თერანი ვერ არის დაფუძნებული თავისთავად ბიზნესი. მოდით ნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ უკვე საკმაოდ ვრცლად შეგვიძლია ვისაუბროთ ამ თემაზე. პატიოსანი კაცის დუქანი, ინდმეწარმე, მაყვალა მდივანი, ხო? ესე. შევდივართ გეგმური ინსპექტირებით. სურსათის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებრივი კვების ობიექტების გეგმიურ ინსპექტირებას ამჯერად მცხეთის რაიონში ახორციელებს. მოულოდნელი შემოწმება სამზარეულოდან იწყება. დარღვევები ერთი-მეორეს მიყოლებით ყოველ ფეხის ნაბიჯზეა. აი ეს ხალხი როდის არის დამუშავებული, როდის დამზადდა? ეს კვეს. მიგებული გვაქვს სადმე? სტიკერი. სტიკერი არა გვაქვს. გვაღიარებთ დამუშავებას. ხო, ანუ მეორადი ყუთია გამოყენებული კონტეინერები არ გვაქვს? არა, როგორ არა გვაქვს, მაგრამ მოცულობი დიდი რომ არის. მაშინ კი სხვანაირი შეიძინეთ, რომ დაეტიოს. ეს ღია თავსახურა. არ შეიძლება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. აცელოფანი გადაფასება. ესენიც არ არის. ეს ან გადაღებეთან შეცვალეთ ეს. პერიოდულად ვცვლით, მაგრამ მაინც ვინაიდან ნესტია ეხა მაცივაში მოიხსენებათ. ხო, მაგრამ ეს ჟანგი მაინც არ უნდა საკვებთან მაცივაში. კარგად ვინახავთ იმას. ყველზე გვაქვს რამე საბუთი, ეტიკეტი, ანუ მიკოლებაზე. არა. სადაული ყველა. ბუდა იმერული. არაფერი საბუთი არა. არა, არ უნდა. დაჟანგული მაცივრის თაროების, მეორადი ჭურჭლის გამოყენების, ეტიკეტის არქონის, ყველისა და კარაქის წარმოშობის საბუთების არარსებობის გარდა რესტორანში აღმოჩენილ დარღვევებს შორის იყო დაზიანებული ობის შემცველი კედელი, იატაკზე განლაგებული პროდუქტი, დაბინძურებული ხორცის საჭრელი კუნძი, არასათანადო მეორად რეზერვუარებში შენახული წყალი და საკვები. ამგვარი მრავალმხრივი დარღვევების გამო სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორებმა კვების ობიექტი 200 ლარით დააჯარიმეს. დაჯარიმდა 64 მუხლის პირველ ნაწილით ეტიკეტირების დარღვევაზე 200 ლარით, რახან არის მცირე ბიზნესის მქონე. საშიში არის, მაგრამ კრიტიკული შეესაბამება რახან არ იყო. ამ შემთხვევაში ესე ვერ ვამბობთ, რომ ძალიან საშიში იყო აქ მდგომარეობა. არაკრიტიკული შეუსაბამობა აღმოჩნდა რესტორან დიფონში, სადაც ინსპექტირების შემოწმების შედეგად გამოვლინდა, რომ ფქვილი თაროების გარეშე პირდაპირ იატაკზე ინახებოდა. პროდუქტისთვის გამოყენებული იყო მეორადი კონტეინერები, დაბინძურებული იყო ხორცის საჭრელი ხის კუნძები. მეპატრონემ ინსპექტორებს რეალიზაციაში მქონე გუდის ყველის საბუთები ვერ წარუდგინა. მიკვლევადობის რეულია, შეგვია. სადაც ჩაიწერება მომწოდებელი, თარიღი, მომწოდებელი, მისამართი, მისი პირადი ნომერი, პროდუქცია, დასახელება და ეს საბუთის ნომერი. აბა სადა გვაქვს ახლა ის ყველზე საგვიწერია თუ რა მიგვიწერია? ჩვენ გუდის ყველზე არ გვიწერია ქალაქი, ჩვენი რესტორანი გვამარაგებს, მაგრამ ის ყველზე რომელიც საბუთი მაქვს და რომელზეც გვაქვს კი მიწერია ესე, რომელსაც ვიღებ საბუთით ვიღებ. ნებისმიერ პროდუქცია, რომელსაც არ აქვს ეტიკეტი, ხო? ეხლა გვაქვს ლაპარაკი იმაზე, ყველზე და ხილბოსნეულზე. ძირითადად ხილბოსნეულზე კეთება, რასაც ეტიკეტი აქვს, სულ არ აუცილებელი აქ ჩაწერა. უნდა იყოს გვარი, სახელი, პირადი ნომერი, მისამართი
და სად დაამზადა, როდის დაამზადა. ეგ მონაცემები უნდა გქონდეს და უნდა შევაცვლოთ. რესტორან დიფონის წარმომადგენლებს ობიექტში მდგომარეობის გამოსასწორებლად ერთთვიანი ვადა მიეცათ. თუ ამ პერიოდში შენიშვნებზე რეაგირება არ მოხდა, ჯარიმის თანხა გაორმაგდება და სანქცია 400 ლარით განისაზღვრება. გასულ წლებში დაჯარიმებული ობიექტები მაღალი ქულებით არის გამოკვეთილი სააგენტოს პროგრამაში და იმ ობიექტების შემოწმება პირველ რიგში ხდება, შემდეგ ხდება დანარჩენი სხვა ობიექტების შემოწმება. აქვე მე მინდა აღვნიშნო ის გარემოება, რომ აი სააგენტო მაგალითად როდესაც შეუჩერა კონკრეტულ ობიექტს საწარმოო პროცესი, ჩვენ შემდეგ ის გადავამოწმეთ და გაუგრძელეთ საწარმოო პროცესი. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ იქ რადგანაც ჩვენ გავაგრძელეთ, ის მუდმივად კარგ მდგომარეობაში შეიძლება დარჩეს, დარღვევა და მოუწესრიგებლობა ეს უკვე კონკრეტულად იმ ბიზნეს ოპერატორის საქმიანობაზე და კეთილსინდისიერებაზე არის დამოკიდებული და შეიძლება იქ ჩვენს მიერ საწარმოო პროცესის გაგრძელების შემდეგ სულ რამოდენიმე დღეში გაუარესდეს ისევ და ისევ სიტუაცია და ისევ შესაჩერებელი იყოს. კვების ობიექტების უმრავლესობა, რაც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების გარეშე ნახა, ბოლო პერიოდის განმავლობაში სააგენტოს მიერ ამა თუ იმ დარღვევების გამო დაჯარიმებული იყო. მაგალითად, დასავლეთისკენ მიმავალ გზაზე ერთ-ერთი ცნობილი და ხალხმრავალი რესტორანი ჯარგვალი, რომელიც უღელტეხილზე მდებარეობს. მე ვიცი, რომ თქვენს კონდაქტ შემჩნდა სურსათის ეროვნული სააგენტოს. სურსათიდან პირიქით სერტიფიკატი გვაქვს, რომ ყველაფერი გავაკეთეთ იმ სტანდარტებით, რაც შეეხებოდა ვაჭრობი. სურსათი ახლა ზუსტად არ მახსოვს, როდის იყო ჩემი გოგო ამ ზაფხულზე და ამ შემოდგომაზედაც კი. ხშირად შემოდი. გამოსასწორებელი ძირითადად ახლა შენიშვნები ყოველთვის არის, მაგრამ ისეთი რომ გამოსასწორებელი ესეთი არაფერი არ არის. შენიშვნა რომ მითხეთ რა? რა ვიცი, რაღაც კი მახსოვს, რომ არც მე მგონი, რომ ისეთი ის ხონდა, რომ შეიძლება რაღაც იყო, მაგრამ არ მახსოვს. რესტორანი ჯარგვალი ყოველდღურად ზამთრის სეზონზე 50-დან 60-მდე სტუმარს მასპინძლობს. ზაფხულობით ტურისტების რაოდენობა თითქმის სამაგდება. მენიუ ყველა სეზონზე ერთნაირი აქვს. მოთხოვნადია მწვადი, ქათამი, თევზი და ფხალეულობა, რომელიც ამ სამზარეულოში მზადდება. ამაში აქ ფოსფორცია, აქ ორისმოც, აპლიკარი. გამოსაში ერთხელ წმინდა, თუნდაც მაცივარ და დეზინფექცია. მაცივარი ყოველ დღე წმინდება, მაცივარი. ეს შეიძლება ასევე იყოს მოხტილი თავი. არ შეიძლება ასე რომ გაქვს მოხტილი თავი. ვიცი, მაგრამ მუშა პროცესი როცა არის ასე არის. რაზე მისცეს მაკონტროლებლებმა შენიშვნა რესტორნის ადმინისტრაციას არ ამბობენ. იყო თუ არა სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა ერთ-ერთი მთავარი დარღვევა ან რამდენად იქნა გამოსწორებული შენიშვნები, ჩვენთვის უცნობი დარჩა. საზღვების ობიექტებში საკმაოდ დაუცველები ვართ, იმიტომ რომ მაღაზიაში ნაყიდი პროდუქტი, როდესაც მიგვაქვს სახლში, ჩვენ კიდევ შანსი გვაქვს მისი შეფუთვა შევამოწმოთ, ორგანოლეპტიკურად, ანუ სუნი, ფერი გემოვნახოთ, ვადა შევამოწმოთ და მხოლოდ შემდეგ მოვიხმაროთ. თუ მიუღებელი იქნება, უბრალოდ არ მოვიხმაროთ და გადავაგდოთ და შესაბამის ცხელხაზზე დავრეკოთ. რესტორანში ჩვენ ვერ ვხედავთ, რისგან დაგვიმზადეს სურსათი, როგორ მოხდა თვითონ დამზადების პროცესი, ამიტომ როდესაც უკვე თეფშზე ლამაზად გაწყობილი კერძი მოდის ჩვენთან, არ ვართ გარანტირებულები, რომ ასევე კარგად მოხდა მისი დამზადება და შენახვა, ასე ვთქვათ, სანამ ის რესტორნის საკუთრებაში ეს სურსათი. არასახარბიელო მდგომარეობა დასავლეთთან დამაკავშირებულ მთავარ მაგისტრალზე განლაგებულ არაერთ რესტორანში დაგხვდა. მაგალითად, რესტორანი ქართლის, სადაც რამდენიმე სახის კერძს ამზადებენ, მათ შორის ხორცეულსაც. პერსონალს არ აცვია სპეციალური ფორმა, არ უკეთია ხელთათმანი. ოთახში, სადაც საკვები მზადდება, ალაგია ფეხსაცმელი. დაბინძურებულია ჭურჭელი, რასაც მრავალჯერადად ცხიმის გამოყენების კვალი ეტყობა. შესაბამისი სტიკერების გარეშე შეუფუთო მდგომარეობაში ინახება მაცივარში ხორცს პროდუქტიც. ვინახავთ დიდხანს ხომ ეს დღესვე უნდა მასა ქნდეს და
თავისთავად რომ დაჭრილი გვაქვს ნაწილებად და გვაქვს ჩაწყობილი, თორე ამას ეხლავე დღესვე ვხარჯავთ. ეს დიდხანს არ გადადის დღე. კი, წვენში და იმაში წვენში არ არის. ახლა ეს გამოუვიდა, ეს ხომ გაყინული მოდის. გაყინული დავჭერით, ახლა შემდეგ მას ვიზავთ, წვენს გამოვაცლით და ისევ ჩავდებთ ახალ პარკებში და ამასობაში კიდევაც დავხარჯავთ. ხარც არაკარი ის ბეჭედი არა და საბუთი და ხო, ეს ბეჭედი და საბუთი როგორ დღეს მოსული რომ არის? არა, ხო, საიდან არის, სად არის დაკლული და ასე შემდეგ. დაკლული ახლა ოსტრის ხორცი სპეციალურად ახლა პაკეტებში ის გაყინული და რა ვიცი, მას რა საბუთი უნდა თვითონ ხო, მარტო სახარჩოვეს ვამუშავებთ, რომელიც მოდის, მაშინვე ვხარშავთ და რეალიზაცია, აი ეს არ გვაქვს დარჩენილი. 10 კილო სახარჩო ხაშურის ბასტიდან. ამავე რესტორნის სიახლოვეს სურამისა და ჩუმათელეთის მიმდებარედ მძიმე სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა დაგხვდა რესტორან ტირიფებში. მალევე გაირკვა, რომ აღნიშნული ობიექტისთვის კრიტიკული შეუსაბამობის გამო სურსათის ეროვნულ სააგენტოს წარმოება ჰქონდა შეჩერებული და 1000 ლარიანი ჯარიმა გამოწერილი. დღეს რესტორნის მეპატრონეები ამბობენ, რომ მდგომარეობა გამოასწორეს, თუმცა პრობლემები აქ ჯერ კიდევ მრავლადაა. ამაზე არის რეკომენდაცია, ნახეთ როგორი ცხიმია. ეგ ახალი ის არის, მაგრამ ერთხელაც რო შეწვა მწვაც, იმ წუთში იმაშვება, თორე აი ხო ხედავ რომ ეს დიდი ხნის ის არ არის. ძირითად შემთხვევაში რეკომენდაცია და შენიშნა არის ეს ხოლმე აი გამწოვი, ჩაირთობა, აქვს თავისი ესა და ძლიერია და კარგად მუშაობს, წესით ესენი არ უნდა. მაინც რაც არ უნდა იყოს, მაინც შეხები გადადის ის. რანაირად უნდა მოვარო ყოველ წუთში, როცა მუშაობა არის და რაღაცა, აი ამას ვინ დაუწყებს მენდას. არის კი ბატონო, უნდა იყოს რომ გაწმენდილი, მაგრამ ისეთი, რასაც კრიტიკული ქვია, აქ კრიტიკული არაფერი არა. კრიტიკული შეუსაბამობა, რის გამოც აღნიშნულ ობიექტს წარმოება ერთხელ უკვე შეუჩერდა, განმარტებულია როგორც ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობისთვის საშიში მდგომარეობა. მდგომარეობის გამოსწორების შემდეგ სააგენტო საწარმოო პროცესის აღდგენის ნებართვას იძლევა, თუმცა მდგომარეობის ხელახლა გაუარესება მხოლოდ ახალი შემოწმების შედეგად ხდება შესაძლებელი. არ არსებობს სასადილო, სადაც რაღაცა დეფექტი არ იქნება, მაგრამ რაც შეეხება საშინელ მდგომარეობას, სავალალო მდგომარეობას და აი ესეთ მდგომარეობას, რომ ვიღაცა იწამლებოდეს და არ იყოს ისეთი შესაბამისი ისა, მასეთი არაფერი არ არის ჩვენ სასადილოში. ჰიგიენისტები თითოეულ სანიტარულ-ჰიგიენურ მოთხოვნას, რაც შესაბამისი მთავრობის დადგენილებითაა განსაზღვრული, მნიშვნელოვნად მიიჩნევენ. ეს ეხება იქ მომუშავე პერსონალის პირად ჰიგიენას, იქ არსებული სამუშაო ზედაპირების რეცხვა დეზინფექციის რეჟიმებს, პროდუქტის განცალკევების სწორედ შენახვის და მანიპულაციის პრინციპებს. ეს ეხება ასევე მათი თერმული დამუშავების მოთხოვნებს. მხოლოდ ერთი პუნქტის დარღვევამ, როგორც აცხიმების მრავალჯერადი გამოყენება, შესაძლოა გამოუსწორებელი ზიანი მიაყენოს როგორც მომხმარებელს, ისე იქ მომუშავე პერსონალსაც. საკმაოდ მავნე არის იმ მომხმარებლების ჯანმრთელობისათვის, რომლებიც სარგებლობენ ასეთი არაკეთილსინდისერი, მე ვიტყოდი, ბიზნეს ოპერატორების მიერ წარმოებული პრაქტიკით. რამე თუ მრავალჯერადი დამუშავების შემდეგ, აი ეს ზეთები შეიცავს ისეთ ნივთიერებებს, ტოქსიკურს, კანცეროგენულს, რომელიც ზიანს აყენებს ჩვენ ჯანმრთელობას. სხვათა შორის ეს პოლიციკლური ნახშირწყალბადები არის არა მხოლოდ ტოქსიკური ნივთიერებები და მუტაგენები, ისინი არიან კანცეროგენები. და მათ შორის ბენზოაპირენი კიბოს კვების საერთაშორისო სააგენტოს მიერ მიჩნეული არის პირველი ჯგუფის კანცეროგენად. ანუ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ეს ნივთიერება ხვდება ადამიანის ორგანიზმში, გაზრდილია რისკი და ალბათობა იმისა, რომ ორგანიზმში განვითარდეს აფთვისებიანი ახალწარმომაქმნები. სცენარიული ცხიმის მრავალჯერადი გამოყენება ერთ-ერთი ყველაზე ხშირი დარღვევაა საზოგადოებრივი კვების ობიექტებში, როდესაც ამას შესაბამისი მაკონტროლებელი ამოწმებს. სურსათის სააგენტოს ხშირი პრობლემები ხვდება სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობის დარღვევასა და ეტიკეტირებასთან დაკავშირებითაც, რაც საბოლოოდ იმ სურათს ქმნის, როდესაც საზოგადოებრივი კვება ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობისთვის შესაძლოა საშიში აღმოჩნდეს. სურსათის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით, მხოლოდ გასული წლის 11 თვეში კრიტიკული შეუსაბამობის გამო საწარმოო პროცესი 197 კვების ობიექტს, რესტორანსა და კაფე-ბარს შეუჩერდა.
აქედან 54 ობიექტი თბილისში მდებარეობს, დანარჩენი კი საქართველოს სხვადასხვა რეგიონშია. ბეჭდავი კადრების ავტორები არიან ნინო ჭანია და გელა ყაველაშვილი, სწორედ მათი მუშაობის ამ თემაზე პირადად მე რამდენჯერაც არ უნდა ვნახო მსგავსი კადრები, იმდენჯერ ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ ადამიანები აკეთებენ ამას და ასე უმასპინძლდებიან მათთან შესულ სტუმრებს. ჩვენ შემოგვიერთდა სტუმარი დემნახელაია სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე. მოგესალმებით ბატონო. მე თქვენთან უნდა ვისაუბრო ბაღის თემაზეც, რომელიც სულ ახლახანს გავიგეთ. ჩვენ მოდით მაშინ მაქედან დავიწყოთ და შემდეგ უკვე მივყვეთ დეტალურად იმ რესტორნებს, რაც ჩვენ გადავიღეთ, ეს ნამდვილად არ იყო ახალი ჩვენთვის. როდის მიაკვლიეთ და როგორ მიაკვლიეთ ცხენისხორცს საბავშვო ბაღებში და ეს ჩვენ რატომ არ ვიცოდით ამდენი ხანი და უნდა ვიცოდეთ თუ არა ზოგადად, როდესაც საბავშვო ბაღში ჩვენი შვილები იკვებებიან ცხენისხორცით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ბაღების ისტორია დაიწყო შემდეგნაირად, გასული წლის შემოდგომის ბოლოს სურსათის ეროვნული სააგენტოს იმედის რეგიონული სამმართველოს ინსპექტორები დოკუმენტური შემოწმებით შესული იყვნენ სამტრედიის ერთ-ერთ ბაღში. დოკუმენტური შემოწმებისას მათ ერთ-ერთ ეგრეთ წოდებულ ფორმა 2-ში, რომლითაც სასაკლაოდან ხორცი მოდის, ასე ვთქვათ, გადის რეალიზაციოდ, შეამჩნიეს, რომ ეწერა ხბოს ხორცი და წონაში 153 კილოგრამი. ძალიან დაეჭვნენ, იმიტომ რომ ხბო შეიძლება იყოს ასე. ეხლა საქართველოში არათუ ხბო ხანდახან ხარის ტანხორციც არ არის ხოლმე 153 კილოგრამი. ნუ შემდეგ დოკუმენტურად მიყვნენ ამ ასე ვთქვათ ფაქტს და აღმოჩნდა რომ გაყალბებული იყო ეს ფორმა 2. ბოდიში გაყალბებული ვის მიერ იყო? გაყალბებული იყო ასე ვთქვათ ფირმის მიერ, რომელიც ემსახურებოდა ამ საბავშვო ბაღებს და ამარაგებდა დისტრიბუტორი. მაგას ვერ გეტყვით, ალბათ არ იცოდა, იმიტომ რომ როცოდნოდა მე იმედოვნებ რომ არ იცოდა. ხო, უნდა იმედი ვიქონიოთ, რომ ხა ცხენისხორცს ნამდვილად არ აჭვენებ ბავშვებს. ჩვენ შევადარეთ ეს იქ ადგილზე არსებული დუპლიკატი ყოველთვის ინახება სასაკლაოში, რომ მივყევით ამ დოკუმენტს და აღმოჩნდა იქ 53 ეწერა. წონად და აქ იყო 153. ნუ რა თქმა უნდა. ანუ 53 ნამდვილად იყო ხბოს ხორცი და 100 კილო იყო ცხენის ხორცი. წამატებული იყო, ანუ ეს 100 კილო. წამატებული კი არა, გადამატებული. ნუ შემდეგ რა თქმა უნდა ეს დაილუქა ყველაფერი, რაც იქ ადგილზე იყო აღებული იქნა ნიმუში, გამოკლებული იქნა და აღმოჩნდა ცხენის ხორცი. მე კიდევ ხარისხიანი იყო უკაცრავად, არა აქ ამას მნიშვნელობა. ეხლა ხორცი, როცა ჩვენ ცხენის ხორცი ასე ვთქვათ აღმოვაჩინეთ, მე მის უნებლობის პარამეტრებზე იგი ჩვენ აღარ შეგვიმოწმებია, ვინაიდან ფალსიფიკაციას ჰქონდა ადგილზე ეს ცხენის ხორცი ამოღებული იქნა, იგი ვარგისიც რომ ყოფილიყო, ვერ გამოვიყენებდით, იმიტომ რომ ჩერეთი ცხენის ხორცია, ჩვენ არ ცხენს დაკლის თავისი წესი აქვს ის დაკლის წინ აუცილებლად გამოკლებული უნდა იყოს ქოთაოზე, ჩვენ გარანტია არ გვაქვს ის ქოთაოზე გამოკლებული ამიტომ აუცილებლად ექვემდებარება საქართველოში არ კლავენ ისინი კვდებიან და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება უკვე ცხენის ხორცის რეალიზაცია. პრაქტიკა ასეთია, თუმცა ამბობენ. ეხლა ნელ-ნელა დაიწყო მოთხოვნა. შეიძლება ხო დაგეთანხმოთ ნაწილობრივ. სადაც შეგვიძლია მივყვანოთ ცხენი და რეალიზაციისთვის მოხდეს შესაბამისი წესი დაკლა. იყვნენ მოსული მეწარმეები, რომელთაც გამოთქვეს სურვილი როცა დაკნათ ცხენის ხორცი, ვინაიდან არის ასე ვთქვათ მოთხოვნილება გაჩნდა ცხენის ხორცზე უკვე და თქვენ საბითუმო ბაზარში ახლა აგაზზე ნახავთ ერთ-ერთ ასე ვთქვათ პავილიონს, სადაც გამოკლულია რომ იქ იყიდება ცხენის ხორცი. მაგრამ ასეთი ცხენი იკვლება აუცილებლად დაკვლიცინა ქოთაოზე გამოკლების შემდეგ და დაკლის შემდეგ ჩვეულებრივი ექსპერტიზა. ანუ ჩვენ გვაქვს ისეთი სასაკლაო ოფიციალური, სადაც შეგვიძლია მივიყვანოთ ცხენი და ყველანაირი წესის დაცვით დავყვეთ და შემდეგ გავიტანოთ რეალიზაციას. ესეთი არსებობს, მაგრამ ბაღის შემთხვევაში ეს ასე არ ყოფილა. ეს მაშინ მას მერე წამოვიდა, ეს სულ ახალი ამბავია. და რა მოხდა ანუ საბოლოო ჯამში დაჯარიმდა მომწოდებელი ამ შემთხვევაში სანქცია ბახსაც დაეკისრა თუ ჩვენი ასე ვთქვათ ქმედებები განმახორციელეთ დააჯარიმეთ კიდევაც და ამოვიღეთ ეს ხორცს და გავანადგურეთ რაც ჩვენ ასე ვთქვათ უფლებამოსილებაში შემოდის. რეკლამის შემდეგ განვაგრძოთ საუბარი უკვე იმ არსებულ რესტორნებზე და სავაჭრო ობიექტებზე, სასკვების ობიექტებზე, რაც ჩვენ რეპორტაჟში ვნახეთ. იმედი არის რომ ბაღის შემთხვევაში აღმოფხრილი არის ეს პრობლემა და ვთქვათ მსგავსი აღარ განმეორდება. რეკლამის შემდეგ
ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს საზოგადოებრივი კვების ობიექტებში არსებულ მდგომარეობაზე, რომელიც რამდენიმე დღის წინ გადავიღეთ. ჩვენ შემოგვერდნენ სტუმრები ბაკურაშვილი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კვებისა და ასაკობრივი მედიცინის დეპარტამენტის ასოცირებული პროფესორი და ლია ბერიკაშვილი, ტექნიკური უნივერსიტეტის ბიზნეს ტექნოლოგიების ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი. მოგესალმებით. ჩვენ ალბათ ნახეთ რეპორტაჟი, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა წინა კვირას გადაიღო. პირველი რაც თქვენთვის იყო ყველაზე საგანგაშო ამ კადრებში რა იყო დავიწყოთ თქვენგან კი ბატონო პირველი რაც საგანგაშო თვალში მომხვდა ეს არის ის მდგომარეობა ის ჰიგიენური მდგომარეობა რომელიც არის საზოგადოებრივი კვების ბლოკში თვითონ ეხლა თვითონ რას წარმოადგენს საზოგადოებრივი კვების ქსელი არის ღია და დახურული ტიპის ანუ დახურული ნიშნავს რომ აი მაგალითად ფაბრიკებთან ქარხნებთან არსებული სასადილოები საბავშვო ბაღები აიღებენ მაგალითად თქვენ სასადილო გექნებათ ამ ბუფეტი გექნებათ ხო აი ეს არის დახურული ტიპი სადაც აი ფართო საზოგადოებისთვის არ არის გარედან შესული საზოგადოებისთვის დახურული ტიპის მაგრამ ეს არის ფართო საზოგადოებისთვის ყველა შეიძლება მოხდეს კადრები ხო ეს არის რესტორნები კაფეები ბარები სწრაფი კვების ობიექტები აი ეს არის უკვე ღია ტიპის ესენი თუმცა ჩვენ კადრებში მოვისმინეთ აი ერთ-ერთი რესპონდენტი ამბობდა რომ რას ხედავთ აქ კრიტიკულსო მეორეფერს ვერ ხედავ აი თქვენი აზრით იყო თუ არა კრიტიკული სიტუაცია რაც ნახეთ კადრებში ან რა უნდა დაგხვდეს ისეთი რომ დავარქვათ თამამად ამ მდგომარეობას კრიტიკული ვერანაირად ვერ დავარქვათ ამას რომ არ არის კრიტიკული მართლა ამას არ ჭირდება არც სპეციალისტი არ ვიცი მე არც არა სპეციალისტი ყველა ხედავს იქ რა ხდება შეუერთებელი თვალის ჩანს არანაირი კონტროლის მექანიზმი და სადღაც სპეციალისტი ექსპერტი ამას არ ჭირდება რა თქმა უნდა აი სულ ვიძახი რომ აი ჩვენ ახლა სტუდენტებს სულ ასწავლეთ რომ უკვე აი ღირებულებებზე უნდა გავიდნენ რაღაცა ღირებულებებზე სულ ვიძახი რომ ახალგაზრდებს მაინც გვინდა რომ ჩაუნერგოთ ის რომ აი მაგალითად ის ბიზნესი არ ნიშნავს იმას რომ მომგებიანი აი სულ ასწავლეთ რომ მომგებიანი ურთიერთობის ჩამოყალიბება ბიზნეს ოპერატორებმა ეს არ უნდა გაიგონ ისე რომ მომგებიანი ურთიერთობა მარტო მათთვის არის მომგებიანი ურთიერთობა არის ორივე მხარის ეს არის მომხმარებლისთვისაც მომგებიანი და მისმივად არ გათხოვება და ამას თავი დავანებოთ საერთოდ უკვე ბოლო 10 წლეულია ჩაერთო მესამე კომპონენტიც არა მარტო მომხმარებელი და ბიზნეს ოპერატორი მესამე არის საზოგადოება რომელიც არა მარტო ეს ორი კომპონენტი უკვე მესამეც უნდა იყოს გარეთ საზოგადოებაზე ზრუნვაც დავანებოთ საზოგადოებას მეტწილად რომ ეს ხდება ჩვენი საზოგადოებრივი კვების ობიექტებზე აი სულ რაც ვიცახით აი წამოვიდა ხშირად ლაპარაკობენ მარკეტინგის აი სოციალური მარკეტინგი აი ის თქვენ რასაც აკეთებთ აი მესიჯების გამოშვება თუნდაც ეს არის სოციალური მარკეტინგი მინიშნება ამისი რომ რა პრობლემაა საზოგადოებაში და ამაზე იყოს ლაპარაკი ამაზე იყოს მიქცევა ყურადღების მომხმარებლის დაინტერესება ესეც ძალიან დიდი საკითხია პრობლემა ერთი არის რომ ანტისანიტარია ხო არის თქვენ მაგალითად იქ მიდის შედის ინფორმაცია თუ მე სხვა რამეს ქალბატონია ამბობს რომ აქ არ არის საუბარი ზოგადად ოპერატორზე არ არის საუბარი პერსონალზე და მომხმარებელზე აქ არის ჩვენთვის შეგნებაზე ჩვენ უნდა ვიყოთ მზად არა მე გარ მიგულისხმია მე ვიძახი ბიზნეს ოპერატორები ბიზნესის წარმომადგენლებმა უკვე უნდა გაითვალისწინონ იმდენად მაღალია კონკურენცია მარტო მომხმარებელზე ზრუნვა კი არა მესამე კომპონენტსაც უნდა ითვალისწინონ და საზოგადოებას არ ითვალისწინებს რა ვქნათ რა უნდა ვქნათ ეხლა ის რა ქვია ერთი რა თქმა უნდა სახელმწიფო სტრუქტურები და ასე ვთქვათ სურსათის უნებობა მესმის და სხვათა შორის ძალიან გააქტიურებულია სადღაც 2012 წლიდან და ძალიან მივესალმები თუმცა რა თქმა უნდა ყველაფერი ერთად არ არის და ცოტა მეტი ისჭირდებათ რესურსები ასე ვთქვათ იმიტომ რომ არ ყოფნით რესურსები მე უბრალოდ მინდა აღვნიშნო რომ ყველა იმ ობიექტში სადაც ჩვენ ვიმყოფებოდით საუბარი ამ რესტორნებზე ნამყოფი არის სურსეთის ეროვნული სააგენტო შემოწმებულია აბსოლუტურად ყველა არის დაჯარიმებული მათ შორის ორი ობიექტი იყო რომელსაც კრიტიკული შეუსაბამობის გამო ეს ობიექტი ამ ობიექტს ჰქონდა შეჩერებული მშობა თუმცა შემდეგ კონკრეტული თემა მოაგვარეს მივიდა სურსათის სააგენტო გადაამოწმა ნახა რომ იქ უკვე გაუმჯობესებულია მდგომარეობა და წამოვიდა რამდენი ობიექტი არის ბატონო შესაძლებელი არის რომ ყოველდღიურ კონტროლზე ყავდეთ რომელიმე ობიექტი აქ ალბათ რაღაცა უბრალოდ უფრო სხვანაირი ზეწოლა უნდა იყოს ადამიანებზე რომლებიც უბრალოდ არ არიან კეთილსინდისიერები უბრალოდ ხო არ არიან ჩვენ ახლა ბაზაში დაახლოებით რეგისტრირებული გვაქვს 45000-მდე ბიზნეს ოპერატორი ჩვენი რესურსი სურსათის ინსპექტორების კუთხით არის 98 ადამიანიან მთელი საქართველოს მასშტაბით
ევროპული კანონმდებლობის შესაბამისად ერთ ინსპექტორზე 70 ობიექტი უნდა მოვიდეს შესამოწმებლად წლის მანძილზე. ხა თქვენ წარმოიდგინეთ 100 კაცმა ნახ 7000. ეს გეგმიური შემოწმება, რასაც მე ამას ხო გადამოწმება მოყვება ამას შეუძლებელია. ნიმუშის აღება ამას მონიტორინგი შეუძლებელია. ჩვენ დაახლოებით 450-600-მდე ადამიანი და ამითი სარგებლობენ სწორედ ბიზნეს ოპერატორები, როდესაც თვლიან რომ შეუძლებელია რომ ისინი გადამოწმდნენ თუნდაც წელიწადში 4-ჯერ და ამიტომ თუ ერთხელ მაინც მოვა უკვე თქვენი სამსახურის შემდეგი წელი მუშაობენ ისე როგორც მათ სურთ. სამსახურის მოსმენა იყო აგარ უსაკითხთა კომიტეტში პარლამენტში და იქ დაისვა ეს საკითხი. აქ არა მარტო რაოდენობრივ ზდაზე არის ლაპარაკი, არამედ ხელფასის მომატებაზეც, იმიტომ რომ ჩვენი ინსპექტორი ერთ-ერთი ყველაზე დაბალ ანაზღაურებადი გახლავთ. ანუ იგეგმება რომ გაიზარდოს ადამიანური რესურსი და გაიზარდოს. რა ეფექტი მოგვცემს აი რა ეფექტი იქნება? ეფექტი ის რომ ჩვენ მეტჯერ შევალთ. ანუ ეხლა რამდენჯერ შედიხართ და რამდენია სასურველი რაოდენობა რომ თქვა მოხდეს უკეთ იქარა 70 უნდა შეამოწმოს საშუალოდ და ჩვენ ინსპექტორს ეხლა გამოზდის ეხლა ჩვენ ის საშუალოდ თვეში 250 ეს არის აი ძალიან ძლიერი ეს ხარისზე მოქმედებს ინსპექტორების და ბევრ ამას ნამდვილად ქაბოდმელა აი ეს კადრები რაც ვნახეთ ეხლა რა მავნეზე გავლენა და ზემოქმედება შეიძლება მოახდინოს ადამიანის ორგანიზმზე აი ესეთი დამზადებული კერძების მითმა რასაკვირველია ადამიანის ორგანიზმზე ამას ძალიან დიდი ზეგავლენა შეუძლია მოახდინოს. იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი მომსახურე პერსონალზედაც არის დამოკიდებული რანაირ მდგომარეობაში არის თვითონ. იცავს თუ არა ჰიგიენურ წესებს. პირველი არის პირადი ჰიგიენის დაცვა. ძალიან ხშირად არის რომ უკაცრავად, მაგრამ ეს უნდა ითქვას რომ ტუალეტში შედიან გამოსვლის შემდეგ ხელებსაც კი არის. იქოს ინსპექტორს არ ჩამოუყენებ. ინსპექტორს არ ჩამოუყენებ აქ, მაგრამ უნდა მოხდეს რომ ეს ყველაფერი ეხლა აი ამისი ჰიგიენური მდგომარეობა და სანიტარული მდგომარეობა ევალება თვითონ ბიზნეს ოპერატორს. იმან უნდა გააკონტროლოს პასუხისმგებლობა, როდესაც გაქვს ბიზნესი, აქვს ბიზნეს ოპერატორს. ადრე იყო ასეთი სანიტარული წიგნაკი ჰქონდა ყველა მომსახურე პერსონალს და 3 თვეში ერთხელ ხდებოდა ბაქტერიოლოგიური გამოკვლევა მათი. ეს იყო მტარებლობაზე, იმიტომ რომ ბევრ დაავადებას ახასიათებს მტარებლობა, აი როგორც არის მაგალითად მუცლის ტიპი. პარატიპები. მუცლის ტიპის მტარებლობა შეიძლება მთელი ცხოვრების განმავლობაში ქონდეს ადამიანს. აი 100 წელიწადი იცოცხლოს და 100 წელიწადი მტარებელი. როგორ არა, როგორ გეკეთება ძალიან ხშირია. სალმონელოზი, დიზინტერია მაგალითად. ტუბერკულოზის ხირი ნაწლავის მაგალითად. ღია ფორმით მომუშავეებმა არც უნდა იმუშაოს. აი ამისი გამოკვლევას ვინ აწარმოებს ამის გამოკვლევას? პრინციპში ბიზნეს ოპერატორს ევალება, მაგრამ გააკონტროლებს კი ეს ევალება მან ნებაყოფლობით უნდა ქნას თუ მას კანონით ევალება. იცით რა, კეთილი ნებით არის, რო გითხრათ რომ კანონით ეს ადრე იყო სხვათა შორის, აი ეს იმაში სანიტარულ ნორმებში და წესებში, საკანონმდებლო მაცნეშიც არის ეს გადაწყვეტილება, მაგრამ აუცილებლობა გვაქვს ამისი უნდა იყოს არსებობს. იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად არის და მაგალითად გამოაქვეყნებენ რეგულაციიდან გამომდინარე და აი ევროკავშირში როგორც არის, ჩვენც ისე გვინდა რომ გავაკეთოთ, მაგრამ ევროკავშირში ესეა, ესეა, რასაც მეგეუბნებით რომ ბიზნეს ოპერატორს ევალება ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენი ახლა ჩვენი ქვეყანა კავშირის ქვეყნებთან ცოტა უნდა დავუახლოვდეთ. უნდა დავუახლოვდეთ მართალია, მაგრამ სანამ დავუახლოვდებით, მისმინეთ სანამ დავუახლოვდებით, მანამდე უნდა მოხდეს ისე რომ შესაბამისი კანონმდებლობარი აქტები უნდა შეიქმნას, რომ პირველ რიგში აი რომ იწყებს მუშაობას რო იწყებს მაგალითად კვების ბლოკში პერსონალი პირველადად მიაქვს ამ ბიზნეს ოპერატორთან ჯანმრთელობის დამადასტურებელი საგანი. ფორმა 100, აი ჩემზე უკეთესად მართვის მოწმობის შესახებად მეც მიმაქვს ჯანმრთელობის თემა, მაგრამ არაფერს არ მიმოწმებენ. ეგ კიდე ცალკე თემა არის. თქვენ გქონიათ შემთხვევა კონკრეტულად სტუდენტებთან, რომლებსაც დაუწყიათ ამა თუ იმ საზოგადოებრივ კვების ობიექტებში მუშაობა და იქიდან ვთქვათ, თვითონ შიგნიდან რა ინფორმაცია გამოუტანიათ. რამდენად, აი როგორ შეიძლება ყოველი მეორე ობიექტი არის არაკეთილსინდისიერი, ესე შეგვიძლია რაღაცნაირად მაინც განვაზოგადოთ? ესე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩემი სტუდენტები მასიურად ვთქვათ ამ სფეროში შეიძლება არ მუშაობდნენ, მაგრამ აი ეხლა უყვებოდი კიდევაც ქალბატონს, აი ესეთი მაგალითი მქონდა. სულ რაღაცა 3 თვის წინ მაგისტრი, რომელმაც დაიწყო კომპანიას არ დავასახელებ, მუშაობა და იცით სამუშაო როგორ ჭირს. იმუშავა 2 თვე
და წამოვიდა თვითონ. წამოვიდა თვითონ, იმიტომ რომ სანიტარული ნორმები იმდენად ესეთ მდგომარეობაში იყო, უბრალოდ შეუძლებელი. ეს იყო არა ტექნოლოგი, არამედ მენეჯერი რაღაცას კურირებდა. ამიტომ აღშფოთებული იყო ამით და მე ამ საკვებსო ვიღებდიო და მეგონა რომ კაი ასე ვთქვათ, კარგი პროდუქცია იყო. აღშფოთებული იყო. რატომ არ დარეკა სურსათის უნებლობის სამსახურში და მაინტერესებს რამდენად ხშირია თქვენთან მოქალაქეების წუხილი და ზარები. სხვადასხვა უკაცრავად გასვეთინეთ, მაგრამ აი არაგეგმიური შემოწმება ზუსტად აი ამ ზარის შედეგად შეიძლება რომ იყოს, რომ მაგიტომ ვკითხე, რომ რამდენად ხშირია მოქალაქეების ზარი. საკმაოდ ხშირია მომართვები და აბსოლუტურად ყველა არც ერთი არ დაჩენილა რეაგირების გარეშე. მე კითხავ, იმიტომ რომ მე დამირეკავს პირადად და წერილი მომცლია საფში როგორ შეამოწმეს და რა გამოავლინეს ამ თუ იმ ობიექტში და მე მართლა მიმართავ ყოველს რომ ეს არის ჩვენი პირველ რიგში მოვალეობა რომ როდესაც როგორც კი ნახავთ რომ აუცილებლად როგორც კი ნახავთ ამ თუ იმ ობიექტში არ არის კარგი ჩვენ ვერ შევარდებით ყველგან სამზარეულოში და ვერ შევდებით დაფანანახე მე რამდენი როგორც კი მიხვდებით რომ იქ არ არის ფლატ კარგად საქმე შეგვიძლია დავრეკოთ ხელხასით და სწორედ ეს სამსახური გადაამოწმოთ 15:05 ნებისმიერ დროს შეგიძლიათ დარეკოთ 01. რამდენად არის გამოსწორებული მდგომარეობა, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ამ თემაზე დავიწყეთ საუბარი, მომხმარებელსაც კი უკვირდათ, რომ როგორ შეიძლება ამას რომ აჩვენებთ, როგორ შეიძლება რომ აქ შედიხართ და შემდეგ ნელ-ნელა მომხმარებლის პასუხისგებლობაც გაიზარდა და ცნობიერებაც. როგორ აისახება ეს რეალურად თქვენ ამ სტატისტიკაში გამოსწორებული ამ მდგომარეობა? ეხლა სულ ახალ მონაცემებს გეტყვით, ჩვენ ეხლა ზამთრის კურორტებზე ჩავატარეთ რეიდები ზუსტად სასკვების ობიექტებში. მართალია, ჯარიმების რაოდენობა არ შემცირებულა მნიშვნელოვნად, მაგრამ შემცირდა კრიტიკული ჯარიმების რაოდენობა. ანუ ის რაც ასე ვთქვათ ადამიანის ჯანმრთელობისა და სიცოცხლის საშიშია, აი ესეთი კრიტიკული შეუსაბამობები ნაკლებია, მაგრამ ეს დარღვევები მაინც არის. როგორ თქვენიათ, რამ გამოიწვია ეს, როდესაც შესრულდა შემცირდა კრიტიკული ჯარიმების რაოდენობა? თვითონ ბიზნეს ოპერატორები გახდნენ უფრო კეთილსინდისიერები კანონს დაემორჩილნენ თუ ყველაფერმა ერთად. ასე ვთქვით, ბიზნეს ოპერატორებიც ვიხდნენ, რომ ჩვენ არ მოვეშვებით მანამდე სანამ ამ კრიტიკულ შეუსაბამობებს არ გამოასწორებენ და ჩვენც რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ და მაშინ რა დაემართათ ამათ რომ ვინც ჩვენ გადავიღეთ რატომ ვერაფერი ვერ შეცვალეს წლების განმავლობაში და რატომ მუშაობენ ესეთ ცუდ პირობებში რომ კარგი სანქცია არ გადაუხდიათ როგორც ჩანს და კარგად არ მეცით ყველა ისა თავიდანვე არ მივაქციე ყურადღება ეთყობა თუ ან რაღაცა ისა რომ შემოწმება თვითონ შემოწმება სათხდებოდა ეს უფრო მეტი თბილისის დასავლეთის კეთილმაღალი რიკოთის ტერიტორია კონკრეტულ ტერიტორია ავარჩიე უფრო აი ამ იმისი გამოსწორება მდგომარეობის უფრო რთული არის დამეთანხმებით ალბათ თქვენ ვიდრე ვთქვათ თბილისში ჩვენ შარშან თბილისში ისეთი რესტორნები გადავიღეთ ხო რომ არ შეედრება მართლა ამას სიბინძურით და იქ არსებული დარღვევებით მე ვერ თუ ყო რაღაც გაის ისეთი პრესტიჟული თქვა საკმაოდ კარგი იმიჯის მქონე რესტორნები, სადაც თქვენ შესულხართ და თქვა ანალოგიური ან მიახლოებული სიტუაცია დაგხვდეთ. იმიტომ რომ ჩვენ ერთი შეხედვით, როდესაც ვაკეში ან ვერაზე მდებარეობს. ასეთი ახლა კადრებში ნახეთ ასეთი არა, მაგრამ რა თქმა უნდა ყოფილა როგორ არ თუმცა ეს ძალიან გახმაურებული და კარგი რესტორანი სწორედ თიკოს გადაცემის შემდეგ მათ დროებით შეუჩერდათ მუშაობა და ეს იყო რესტორანი, სადაც დადიოდი ძალიან რაც აღმოვაჩინეთ ხშირად იყო პრობლემები სწორედ ხორცის მიკვლევადობაზე, ყველის მიკვლევადობაზე. ეს რამდენად რეალური პრობლემა არის? ჩვენ ახლა ხო ვერ განვაზოგადებთ ამ 10 რესტორნით, რაც ახლა ვნახეთ. რეალურად არის პრობლემა ეს და როგორ ხდება ამის მიკვლევადობა? დღეს რეალურად პრობლემა არ უნდა იყოს. იმიტომ რომ თქვენ ხდებათ როგორც პრობლემა? რა უნდა ხდება, იმიტომ რომ ესე იგი რო იყიდის ან ბაზრიდან წამოიღებს ნაყიდს, შემდეგ მას მიუმატებს სადმე სახლში დაკუს და ხდება როგორც ბარის შემთხვევაში ერთმანეთთან კი, აღრევა ამისი და ხო რაც შეეხება ყველს აქ ცოტა უფრო რთულია, იმიტომ რომ ყველის დიდი ნაწილი საქართველოში მზადდება საოჯახო ბიზნესის მიერ და შეიძლება საოჯახო ასე ვთქვათ წარმოებას ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ. ახალი ინიციატივა ინიციატივა რომ ყველა ფერმერი დარეგისტრირდეს და მაკეტო ვინც ორგანიზებულად ვაჭრობს ყველით, აი ის, მაგრამ აი დავუშვათ ვისაც ჩვენ აი ოჯახში ბებოს ვეძახით ხოლმე ხან ის რომ
თვეში ერთხელ გამოიტანს, ის მაინც ვერ მოხდება კონტროლის. აი, ორგანიზებულად, რომელსაც შეაქვს მაგალითად მაღაზიებში. მაგრამ ის ბებო, რომელიც თვეში ერთხელ გამოიტანს, ბიზნეს ოპერატორთან ვერ შეიტანს. ანუ მან უნდა გაყიდოს აკრძალულ გარავაჭრობაში, ხო? შესაბამისად, კანონში ეს არ მოექცევა. შეუძლია ბაზარში გამოიტანოს ეს გაყიდოს, მაგრამ აქ მეორე რამ არის ჩვენ ახლა სხვათა შორის მაღაზიებშიც აბარებენ. კი, მაღაზიებში, მაგრამ ეს არაორგანიზებულად შეიძლება გააკეთოს ერთხელ. ან ორჯერ, ყოველჯერად ორგანიზებულად ვერ არის ყოველთვის ანუ ყოველგვარი ეტიკეტის ხახავს, იმიტომ რომ უნდა მოაგროვო ის ნაწილი, რომ ყველი მოგება. ასეთი რამ არ იქნება და მეორე შეიძლება ამ პრობლემას რა ეშოვის, თქვა, რომ ჩვენ ვიცოდეთ, როდესაც ვყიდულობთ ხორცს და რძის ნაწილს, ამ შემთხვევაში ყავს, რომ ეს არის ვიცოდეთ ვისგან მოდის და რომ ეს არის ჯანმრთელი. აქ უკვე ცხოველის ჯანმრთელობის კუთხით უძგებით ჩვენ ბრულცელოზის კუთხით ჩვენ ჯერეთი რომ დიდი კამპანია ჩავატარეთ წლების მანძილზე თითქმის საქართველოს ცხოველთა სულადობის თითქმის აი ეს აცრები ჩატარდა ფურები დიახ და ეხლა გამოვიკვლიეთ ბრუცელოზს და ეხლა მიმდინარეობს აცრები სულფეხა პირუტყვს შარშანას 50000 ავწერით წელსაც იმდინებას ავწერით აი ხურზე ყვითელი ის ნიშანი რო აქვს ამის ეგ ყველა საათ მაგრამ აცრილებს გასაკეთებს ხურზე იყო საუბარი რა რეალობა გვაქვს ჩვენ არის გავრცელებული და სად არის უფრო მეტად გავრცელებული და ჩვენ რა გარანტია გვაქვს რომ ვთქვათ ეს ხორცი არ მოხდება ჩვენს მაგიდაზე ხორცთან დაკავშირებით უნდა ვიცოდეთ რომ თუ ბრუცელოზის კლინიკური ნიშნები ანუ აბორტი და ბურსიტები და შინაგან ორგანოებში სასქესო ორგანოების დაზიანებები არ არის ასეთ შემთხვევაში მსხვილფეხა-რქოსანი პირუტყვის ბრუცელოზით დაავადებული ცხოველის ხორცი პირობითად ვარგისია ასეთი ხორცი და შეიძლება ის ვარგისია მაგრამ თუ თხის ბრუცელოზით არის მაშინ პირობით ვარგისია ანუ ბრუცელოზიან ცხოველის ხორცი კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუ მას კლინიკური ნიშნები არ აქვს ის მიდის შეუზღუდავად რეალიზაციაში და შესაბამისად არ არის საშიში თერმული დამუშავების შემდეგ ნამდვილად 80 გრადუსით არ სჭირდება რომ უკვე ის არ არის საშიში ხოლო თხის ბრუცელოზითია ის აუცილებლად პირობით ვარგისი და მოხარშვის შემდეგ უნდა გამოვიდეს და შეიძლება ასე ვთქვათ ყველს და ზის პროდუქტებს ჩვენ ესე იგი იმ პუნქტებში რის მიღები ყველა პუნქტი და ზის ქარხნებში ხო საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია უნდა მიიღონ რზე მხოლოდ გამოკვლეული პირუტყვისაგან ჩვენ ამის პერიოდულ გადამოწმებას ვაკეთებთ და სადაც აღმოაჩენთ რომ იქ ბრუცელოზიანი რძის ნარევია იქ უკვე მიდის სულადობრივად სისხლის მიერი გამოკვლევა და ის რომელიც დაავადებული აღმოჩნდა და ის უნდა გამოვიდეს და რა მდგომარეობა იქნება გითხრათ ამ შარშან მაგალითად როგორ იყო ვიცით არა მომატებული ნამდვილად არ არის შარშან 200,000 ასეთი ნიმუში ავიღეთ აღმოჩნდა ბრუცელოზი 31 თუ 12 შემთხვევაში თუ არ ვიცი მაგრამ დადასტურდა 200,000-დან 200-დან ზის შემგრები პუნქტიდან ავიღეთ და აღმოჩნდა 31 მაგრამ დადასტურდა მხოლოდ 3 შემთხვევა ანუ სისხლით რო გამოვიკლეთ დადასტურდა ეს კარგი მაჩვენებელია პრინციპში ხო დაიწია რა თქმა უნდა არაზეა საუბარი აცრების შედეგი არის აცრების და ჩვენ ველოდებით სხვათა შორის ბრუცელოზი ცოტა ისეთი დაავადებაა რომ 1 და 2 წელიწადში ჩვენ მას ვერ მოვერივით ეს არ არის ჯილეხი რო აცრა და ბრუცელოზი შეიძლება დღეს გამოიკვლიო არ კონდეს და გამოიკვლიოთვის შემდეგ და იმალება ის ცოტა სხვანაირი ბუნების არის ბრუცელოზის მიკრობი და ამიტომ ის სისტემატიური კვლევა უნდა და ახლა აცრებით საკმაოდ კარგი ვაქცინა გვაქვს. გონსკენ მივდივარ და ქალტენბელა რა პირველ რიგში მომხმარებელმა რა უნდა გაითვალისწინოს მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ ჩვენ ვერ შევალთ სამზარეულოში და ვერ ვნახავთ იქ როგორ ტაფაში გვიწვევენ კარტოფილს. ან რა ხორცი არის პირველ რიგში ჩვენ როგორ შეგვიძლია მივაქციოთ ყურადღება და რითი შეიძლება დავეჭვდეთ თქვათ რომ აქ რაღაც წესრიგში არ არის. რამე გამოცდილება თუ გაქვთ. რა ვიცი რა გითხოთ ახლა გამოცდილება რესტორანში რომ მიდიხარ, ყველაფერი მოაქვთ ისეთი გემრიელი და კარგი გაბრიალებული, რომ ახლა სამზარეულოში არავინ შეგიშვებს და არ განახებს, რა მდგომარეობაში კეთდება ეს პროდუქცია. ხო მართალია. ეხლა სიუჟეტში იყო ერთი რესტორანი, რომელშიც ყველაზე მეტად მიყვარს შესვლა და მეგონა რომ მაგრამ აი მე ახლა რა მინდა ვთქვა, რომ აი მომსახურე პერსონალზე რომ მქონდა საუბარი, რომ პირადი ჰიგიენა უნდა დაიცვას ძალიან, ხო? ამისათვის აი მაჩვენებელი მიკრობი, სანიტარიული კეთილდღეობის მაჩვენებელი მიკრობი ეს არის ნაწლავის ჭხირის ჯგუფის ბაქტერიები არის. ხო და აი ეს ნაწლავის ჯგუფის ბაქტერიები ადრე რო შედიოდნენ აი მე მაშინ რა ქვია კვების ბლოკში პირველ რიგში ხდებოდა მომსახურე პერსონალიდან ხელების ჩამონაბანის აღება და დათესვა იმის ნიადაგებს. ასევე წინსაფრიდან და იმ მაგიდიდან სამუშაო მაგიდიდან
მზადდება და რომელზედაც საკუთარ პროდუქტები მზადდება. მექანიკური შრომის გამოყენება თუნდაც აი კუჭმაჭის დამზადება არის, იქ აუცილებლად ხელით უნდა მოურიოს, სხვანაირად 100 კაცზე და 200 კაცზე რო გაკეთდება, ეხლა ეს ხო არ არის ერთი ადამიანისთვის რო კოზით ხო და აკეთებენ ეს ხელებით, ხელთათმანები ზოგს არც აცვია ვინ დაინახავს, აცვია თუ არა ხელთათმანი. ვინ აკონტროლებს? ვერ ვიტყვი იმ დაწესებულებას, რომელიც აქვე არის თბილისთან ახლოს და თითოეული ძალიან ხშირად არის იქ ნამყოფი, მართლა ეს შევედით ჩვეულებრივად, არც არა გაგუფრთხილებია, უბრალოდ თუ შეიძლება სამზარეულოს შეგუშვით, არ ვიცი, ეგეთი სანიმუშო წესრიგი, ალბათ მე სადაც ვარ ნამყოფი, ესე გადაღებაზე არცად არ მინახავს. იმიტომ რომ არსებობს სანიმუშო წესრიგი არის, ესეთი ჰიგიენური პირობებია დაწული. მიხედვით მივხვდი, სადაც ზედმიწევნითიც ამან ყველაფერს. ან რაც ჩაცმულები იყვნენ, ან როგორ პრიალებდა იქ ყველაფერი. იმათ არ ამდენი მომხმარებელი საქართველოში მაგათ რო ყავთ, არავის არ ყავს და ნამდვილად ტექნოლოგიური პროცესიც უნდა იყოს დაცული ძალიან დიდი სიფრთხილით და ჰიგიენური თვალსაზრისით უნდა იყოს ძალიან გამართული. კანტელია, გარდა პერსონალისა, კიდე რა უნდა იყოს აუცილებელი, გავიგეთ, რომ ჰიგიენური მდგომარეობა დაცული უნდა ქონდეს, სხვა შემთხვევაში არაფერი არ ივარდებს. ჩვენ თქვათ კიდევ რა ვქნათ, როგორ დავიცვათ თავი? მოდი ასე ვთქვათ, ამას ბოლოში მიუტრიალდები, აი დღევანდელ დღეს ჩვენ ბაზარზე ესეთი ტენდენცია წამოვიდა, უკვე ბიზნეს ოპერატორები, ძალიან მაღალია კონკურენცია, ხო? კვების იმაში არის სხვადასხვა სეგმენტი მომხმარებლის, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ გადაიხადოს დიდი თანხაც და შესაბამისი იყოს ის არის საშუალებების. წამოვიდა უკვე ამ ბიზნეს ოპერატორების და რესტორნების და ის რომ ეს იყოს თვალხილული. ნაწილი უკვე რესტორნების პირიქით არავინ უარს არ გეტყვის შეგახედოს ის თუ მას პრობლემა არ აქვს ზოგს აქვს უკვე ეკრანი გაკეთებული რომელიც ჩანს როგორ იმაშვებიან აი ეს ეკრანი რომან კონექცია ჩატმა შეიძლება ნეტა რა საინტერესო იქნება რა რომ ეკრანი კონდეს დაშში როგორ მზადდება კერძი რასაც ჩვენ უკვეთავთ ზუსტად ეს ღია იყო როგორ მუშაობდნენ როგორ აკეთებდნენ და მე მოგიტანდნენ მას რომ შეგეფასებინა როგორ მოგეწონათ კერძი. კიდე და მე უბრალოდ მინდა ვთქვა ეს ტენდენცია რომ იმას კონკურენცია ნელ-ნელა გამოდევნის ამ ყველაფერს. ანუ ბაზარი დაარეგულირებს აფანდებოდი. ძალიან რთულია მარტო ბაზარი ვერ დაარეგულირებს თუ სახელმწიფო რეგულაცია არ იქნება, მაგრამ ნელ-ნელა აქეთკენ წავიდა ბიზნესი მიამის თქმამი და უმეტესად აი ხა ბოლო წლებში რომ არ მინდა დავასახელო კომპანიები წავიდნენ ამისკენ, რამდენად სწორად არა. მეორე რამ წაიყვანა სანქციამ ჯარიმამ თუ უბრალოდ შედება და კონკურენციამ და იმ მომხმარებელზე ორიენტირებამ ვისთვისაც ის ამ ბიზნესს აკეთებს ასე ვთქვათ. მეორე ჩვენ უნდა ვიყოთ მომთხოვნები. არ არის ეს უხერხული, თუნდაც რაღაცა ვიკითხოთ. ვიკითხოთ როგორ იკითხავენ რაღაცას გეპასუხებენ, ახლა თუ თავის დაძვრენა უნდათ აუცილებლად დაგაცურებენ ძალიან და მიყურებთ. და მეორე, რა თქმა უნდა, აქ პრობლემა მაინც არის მენეჯმენტის მენეჯერი, რომელიც იმაშობა ის არ არის ტექნოლოგი, არ არის აუცილებელი კი არა, არც არის, ხო? ან სურსათის სპეციალისტი ის, მაგრამ სწორი მენეჯმენტი იმას ნიშნავს, რომ მათ სწორად შეარჩიოს კადრები. თუნდაც ის, რასაც იძახდა კალბატონი, რომ გააკონტროლოს, რამდენად ეს თქვენ თქვით თუ არის ყოველი იქიდან გამოსვლისას ხო არ დაუდგებო? არა, ეს უნდა ყველაფერი სისტემური უნდა იყოს და უნდა ამჩნევდეს ვინ რას. ეს არის მენეჯმენტი, ეს არის მართვა. თუ ეს არ შეგიძლია ბაზარზე ვერ იქნები უბრალოდ. დიდი მადლობა, ეს პრობლემა მუდმივად იქნება ჩვენთან სანამ თვითშეგნება არ გაიზრდება. კაცებად დავასრულეთ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მე იმედი მაქვს რომ როგორც ვთქვათ ბოლო წლების ტენდენციამ გვაჩვენა შემდეგ უფრო და უფრო გამოსწორდება მდგომარეობა, თუმცა ის რაც ჯერ კიდევ არის, ნამდვილად სირცხვილი არის, როდესაც შედიან ადამიანები და ასეთ პირობებში დამზადებული კერძი გააქვთ, ეს იმედი არის რომ თქვენ არაგეგმიურად კიდევ ერთხელ გადაამოწმებთ სწორედ ამ რესტორნებს, რომელიც ჩვენ ვაჩვენეთ. დიდი მადლობა, თიკო გემშვიდობებით ერთი კვირით, მადლობა ჩვენ სტუმრებს და მაინც მჯერა რომ არსებობენ ბაზარზე მაინც ის კეთილსინგისიანი კვების ობიექტები, სადაც შეგვიძლია რომ ვენდოთ, თუმცა რა თქმა უნდა თქვენი ეფექტური მუშაობით იმედია რომ მათი რაოდენობა გაიზრდება. ჩვენ რეკლამის შემდეგ ვისით მსუბუქი თემით გავაგრძელებთ იმედის დღეს ბაკურაძე პერსონალური გამოფენისთვის ემზადება, პირველი პერსონალური გამოფენისთვის და ექსპოზიციის გახსნამდე ერთი დღით ადრე ის თავად გვიამბობს საკუთარი გამოფენის შესახებ, ასე რომ დაგვეორდით. ეს
გამორჩეულ და განსაკუთრებულ საბავშვო მწერალს, პოეტს ქალბატონ მაყვალა მრევლიშვილს დაბადებიდან 110 წელი შეუსრულდებოდა. სულ რამდენიმე დღის წინ იყო მისი დაბადების დღე და ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად ჩავთვალეთ მისი შემოქმედება, არა მარტო ჩვენ, ზოგადად. ყველა ვისაც ესმის პოეზია და განსაკუთრებით გამაბედინა და გადაგვაწყვეტინა, რომ ეს მიმოხილვა გაგვეკეთებინა იმ რაღაც საქილიკო Facebook სტატუსებმა, რომელიც ვნახეთ მის რამდენიმე ლექსთან დაკავშირებით და თუ კი ვინმე საქართველოში შეუქმნია საბავშვო პოეზია, რომელიც განსაკუთრებით უფრო რთულად დასაწერია. ეს ერთ-ერთი პირველი იყო სწორედ ქალბატონი მაყვალა მრევლიშვილი, რომლის უმეტესი ლექსები ყველა ჩვენთაგანმა ზეპირად ვიცით და ქართული საბავშვო სიმღერები და ანიმაციური ფილმებისთვის სიმღერების უმეტესი ტექსტების ავტორი სწორედ ქალბატონი მაყვალა გახლავთ. მოდით ახლა ჩვენ ნელ-ნელა გავიხსენოთ მისი შემოქმედება, ის ლექსები, რომლებზეც აღვიზარდეთ ჩვენ ყველანი იზრდებიან ჩვენი შვილები და აღიზარდნენ ასევე ჩვენი მშობლები. ანაო, ანა ბანაო, არ მინდა პირის ბანაო, თუ პირის ბანო არ გინდა, ვერ წახვალ ბებოსთანაო. ესა წყალი კურდღელი, კიკლი კიკლი კიბესა, დილა მშვიდობისა, ჭუპა ჭუპა წყალი მალე, აჩუ აჩუ ცხენო და რომელი ერთი შეიძლება. გავიხსენოთ ამ ლექსებზე და მათზე დაწერილ სიმღერებზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, თუმცა უნდა აღვნიშნოთ ის სივრცე და ის გარემო, სადაც იზრდებოდა ქალბატონი მაყვალა, მამამისი ალექსანდრე მრევლიშვილი გახლდათ მხატვარი დედაენისა და სწორედ დედაენისთვის დახატულ ესკიზებს ათვალიერებინებდა. დედამ კი პირსახოძე, რომელთაც იმშრალებდა ქალბატონი მაყვალა ხელფერს დაუწერა დილა მშვიდობისა და სწორედ აქედან შთაგონებულმა დაწერა ჩიტო ჩიტო ნაცარა ვის უგალობ, ვისა შენ გიგალობ, პატარა დილა მშვიდობისა. ლექსი, რომელიც ყველამ ზეპირად ვიცით, აი ახლა ჩვენ პლაზმაზეც გვაქვს მოცემული, მეც ახლავე ავდგები, მეც დავიბან პირსა, ყველას მოგე სალმებით დილა მშვიდობისა. კიკლი კიკლი კიბესა, ყურცხვიტების ციხესა, ბაჭიების კუპიან მელა კბილებს ილესავ, სტაფილო გვაქვს ჩანთითო, აქეთ ჩამობრძანდითო, არ ჩამოვალთ არაო, მელა მატყუ არაო. სიმღერას და ალბათ ამიტომაც გამოდიოდა ესეთი განსაკუთრებული ლექსები სიმღერისთვის, არც მეტი, არც ნაკლები ზაქარია ფალიაშვილი ასწავლიდა. სამთელ საქართველოში ექსპედიციებში ვახტანგ კოტეტიშვილთან დადიოდა, ეს ის ვახტანგ კოტეტიშვილია, რომელიც შავ ჩოხოსანთა ფოტო რო არის ცნობილი პავლე ინგოროყვასთან და კონსტანტინე გამსახურდიასთან ერთად, აი სწორედ ამ არაჩვეულებრივ ადამიანთან ივანე ჯავახიშვილთან ერთად მუშაობდა ვეფხისტყაოსნის დამდგენ კომისიაში, ტექსტის დამდგენ კომისიაში და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მთელი ცხოვრება ქალბატონმა მაყვალა მრევლიშვილმა მიუძღვნა ბავშვებს, ბავშვებისთვის წერას და ძალიან ძნელია, მე თქვი საუბრის დასაწყისში ბავშვებისთვის ლექსის დაწერა, რადგან ბავშვისთვის გასაგები უნდა იყოს და მასთვის აი მარცვალსაც კი და სიტყვის წყობასაც კი და წინადადების წყობასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ გადაცემაში ქალბატონი მერი დავითაშვილი, გამორჩეული საბავშვო კომპოზიტორი, რომელსაც ყველაზე მეტი აქვს, მე მგონი ბავშვებისთვის დაწერილი, იხსენებდა რატო აირჩია მაყვალა მრევლიშვილის ლექსები სიმღერებისთვის და ქალბატონი მერის ბოლო სტუმრობა იყო გადაცემაში მოსვლა რამდენიმე დღეში გარდაიცვალა, თუმცა საბედნიეროდ ჩვენ დაგვჭა ეს უნიკალური მემკვიდრეობა და ჩვენ ახლა შეგვიძლია მოусმინოთ ქალბატონ მერის და შემდეგ ისევ გავაგრძელოთ საუბარი. ქალბატონ მერი, აი თქვენი სიმღერები რაც მოვისმინეთ, საბავშვო სიმღერები, ყველას აქვს არაჩვეულებრივი ტექსტი. თუ ყავდათ საყვარელი პოეტი, ვის ტექსტზეც ქმნიდით, თუ ზოგადად მაყვალა მრევლიშვილი. ამათ უკეთეს საბავშვო ის არ ყოფილა პოეტი. არაჩვეულებრივია, პირველად არ თვითცნობდი მე მაყვალას, ჩემს შვილს უყიდე მაგის კრებული გამოვიდა და გადავშალე და რო წავიკითხე, ერთი ამოსუნთქვი დავწერე, ერთი 10 სიმღერა არის იგა. დილა მშვიდობისა, წუნა და ზრუწუნა, ჭუპა ჭუპა, რა ვიცი, რაც კი ცნობილი არის. ანიმაციური ფილმები, რომელზეც უმეტესად წერდა ქალბატონი მერი დავითაშვილი და აი წუნა და წრუწუნათი დაწყებული, რომელი ერთი გავიხსენოთ, ყველას ტექსტები არის დაწერილი ქალბატონი მაყვალა მრევლიშვილის, რომელსაც 110 წელი შეუსრულდებოდა და მე უბრალოდ მინდა უთხრა იმ ადამიანებს, რომელიც ესე ხელაღებით წერენ ხოლმე ვიღაცეებზე, ვიღაცეები დიდ ადამიანებზე სოციალურ სივრცეში, დაფიქრდით და გაიგეთ მათი ბიოგრაფია და შემდეგ დაწერეთ რამე. მოდით ახლა რამდენიმე ამონარიდი მოვისმინოთ მისი სიმღერიდან, რომელიც ჩვენ სტუდიაში შესრულდა, რომლის ლექსიც არის სწორედ ქალბატონი მაყვალა მრევლიშვილის, მუსიკა კი მერი დავითაშვილის.
მადლობა ნიკოლოს, ძალიან დიდი მადლობა და მე მგონი მნიშვნელოვანია რომ ბავშვები მღეროდნენ სწორედ საბავშვო სიმღერებს, რომელსაც წერდა ორი გენიოსი ადამიანი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ახლა კი სტუდიაში მინდა მოვიწვეო ადამიანი, მოვიპატიჟო, რომლის არსებობის შესახებ ჩვენ ჯერ კიდევ 90-იან წლებში გავიგეთ, იყო მეორე არხი და საინფორმაციო გამოშვება, სწორედ ბაკურ ბაკურაძე აფხაზეთის ომის ქრონიკას გვიჩვენებდა ყოველდღე, ის ცდილობდა რომ უახლესი ამბები ჩვენთვის მოეწოდებინა. გარდა ამისა, 90-იან წლებში მან დაიწყო ღონისძიებების დაგეგმვა, რომელზეც სრულიად საქართველო ლაპარაკობდა, იმიტომ რომ არარეალურ საკეთებდა. ამის მერე იყო პოლიტიკა, იყო კონცერტები, არაერთი ვიდეო კლიპი, არაერთი მომღერალი, მოკლედ ძალიან ბევრ ადამიანს დღეს კარგი ცხოვრება რო აქვს და კარგი კარიერა რო აქვს, შეგვიძლია პირდაპირ ბაკურის ვუთხრათ მადლობას. და ბოლოს რაც მთავარია, ვიცით რომ ხარ უნიკალურად განვითარებული და ძალიან ნიჭიერი ადამიანი. პოლიტიკური კარიერა, რომელიც ძალიან ბევრი წელი მიდიოდა შენ ცხოვრებაში, შეეშვიუცებ ამ ყველაფერს. აიყვანე ქართული ცეკვის ანსამბლი არტ ლაბორატორია, თუმცა არც ამაზე დაასრულე და ესე სრულიად მოულოდნელად აღმოჩნდა რომ ხარ კარგი მხატვარი, რომლის პერსონალური გამოფენაც ხვალ გაიხსნება. ალბათ ძალიან რთულია რომ ერთმა ადამიანმა აი ამდენი რამის კეთება თან წარმატებით შეძლო. როგორ მიხვედი მხატვრობამდე, ბაკურ? მოგესალმებით. როგორი წარდგენა გქონდა? საოცარი. ნანიკო არის ჩემი მემატიანე ბავშვებთან ერთად მოდიოდა ფაქტიურად და მოგესალმებით. ყოველთვის ასიამოვნოა იმედზე მოსვლა რაღაც აი თან აი თქვენს გადაცემაში განსაკუთრებული პოზიტივი და მხიარულება ყოველთვის, როდესაც ქვეყანა ამის საშუალებას იძლევა. რაც შეეხება პოლიტიკას დავანებოთ თავი, იმიტომ ეს არის ჩემი ნაწილი პოლიტიკური ცხოვრების, ეს იყო ჩემი ოპოზიციური განწყობა და მოქალაქეური პოზიცია და მუდმივად ვეძებდი ადგილს მექანიზმს, რითი შევბრძოლებოდი იმხელა საშინე მანქანას. აი ეს პერიოდი იყო ზუსტად იმისთვის ვიყავი წასული 2003 წლიდან ამ ამბავში. რაც შეეხება მხატვრობას, დიდი ნათქვამია მე მგონი მხატვრობა. ნახა პერსონალური გამოფენა რო გაქვს, უკვე მხატვარი გიორგი კალანდიას ბრალია ეს ყველაფერი. გიორგი კალანდიას და ხელოვნების სასახლის, რომელთანაც მუშაობ რამდენიმე დღეა უკვე არა როგორც სტუმარი და მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო მათ პროფესიონალიზმისთვის, მე მგონი საქართველოში ხდიან მარტო მადლობას და კიდევ კარგი რომ სამადლობელი ხალხი ყავს, არა და ნორმა, მაგრამ საოცარი გუნდი მუშაობს. ესე მშვიდად ღონისძიება არ გამიკეთებ, მით უმეტეს ჩემ თავთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ ვაკეთებ, ვერასდროს. ხელ შეფოჭილი ვარ ხოლმე, აი ვზივარ ვიღაცებს თხოვ მეგობრებს, რომ რაღაცას ნუ აი დამეხმარა. სხვას კი და გიორგის კატეგორიული მოთხოვნა იყო ამ ზაფხულს, რომ აი ეს გამოფენა გაკეთდება და აქ ეს ყველაფერი იხატება წლების მანძილზე სახლში მეგობრებისთვის. ეს არის სადღაც 2008 წლიდან დახატები, რომელიც მანამდე გამოიფენება 25. სხვათა შორის უკაცრავად გაწყვეტინე ბაკურ, რაც უნდა აღინიშნოს აუცილებლად ხელოვანისთვის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და უმთავრესი არის გემოვნება. ისეთი გემოვნება ჩანს და ისეთი ფერთა შეხამება, რომ რაღაცა მე მგონი ყველას მოუნდება, რომ გემოვნება ზად არის თორე რო ხონდეს. ზუსტად კაბები მინდა, შენი ნახატის კაბები მინდა, ანუ ბატკაი. ეგ კოლექცია მხატვრობის არის შენახული ჩემ მშობლიურ სახლში დედაჩემთან 2 წლიდან. ესე იგი თუ რამე მიხატოს, ყველაფერი იმას აქვს შენახული დიდ სკივში. ესენი არის ის, რასაც სახლში შენთვის აკეთებ და განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც მოგეძალება ან დეპრესია, ან უსაქმურობა, ან ის პერიოდი, როცა არაფერი არ არის აკეთებული. ანუ ეს მდგომარეობა ჭირდება უფრო იმისთვის, რომ დაპირთული იანვარის შემდეგ, აი 14 იანვარს რომ დასრულდება ბოლოჩი ხასმოდადე კონცერტები და ახალი წლები, მერე სადღაც თებერვლის დასაწყისამდე არის სრული მოდუნების პერიოდი და ამ პერიოდში თუ განსაკუთრებული რამე მოხდა თან რომ შეიძლება შეგშალოს, აი 2016 წელს გამიფრენია ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ ბევრი ნახატი არის მაშინ ხო რომ ვაკეთებდით ფოტოებს მაშინ ანუ ვის მუზა სჭირდება და ვის სჭირდება რაღაც გაფრენა ხო რა ვიცი აი ესე არის პერიოდულად მოგინდება და აიწყებ რაღაცა რამდენიმე ნახატს გააკეთებ მე გაჩერდები და აი ესე დაგროვდა ესე რა მოხელე ხარ რა დიპლომი გაქვს ვინ ახარ დიპლომატი დიპლომატის ისტორიის სპეციალისტი დიპლომატია ყველა სფეროში გამოგადგებოდა ასე რომ რა სამწუხაროდ ხასიათი
ჯაბნის და დიდად ვერ გამოვიყენეთ ცდილობ, მაგრამ კი, ფეთქებადია. აი ხა ეს დამოკიდებულება ამ მიმართულებისადმი შენ სულ დაგეხმარება ვთქვათ იგივე სცენოგრაფიის გაკეთებაში, კონსტრუქციაში ამ ყველაფერზეა აგებული ის ყველაფერი რაც ხდება ხოლმე სცენებზე ჩემთან, იმიტომ რომ მე ჩემი ყველა კონცერტის რისის დამდგმელი რეჟისორიც ვარ, ასევე მხატვარი, სცენოგრაფი, კოსტიუმების მხატვარი, ანუ კომპლექსში ხდება ჩემს კონცერტებზე ძირითადად ყველაფერი არის ჩემი გაკეთებული ერთად. ანუ ეს დეტალი გამოვჩა, რომ სახელმწიფო კონცერტები, ისეთი საკვანძო კონცერტები, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ტარდება, იქნება ეს დღესასწაული თუ რაიმე სხვა მოვლენა, აქაც ბაკურია ყოველთვის რეჟისორი. ყოველთვის არა, მაგრამ მე შეიძლება მოდი ვთქვათ, ხო. გამოფენას დაუბრუნდეთ, ახლა შენ არაჩვეულებრივ 25 ტილოს ხო, რომელიც ხვალ უკვე ექსპოზიცია მზად იქნება მნახველებისთვის. კი, აი ახლა ისევ მივდივარ, რომ წინა დარბაზი დავასრულოთ, თითქმის დამთავრებულია. შეხარ ავტორი ექსპოზიციის თუ სხვა აკეთებს. ლილესთან ერთად მუშაობთ, ნანა ბალავაძესთან ერთად ექსპოზიციაზე. საკმაოდ რთული და საინტერესო პროცესია. მით უმეტეს, როცა შენ ნახატებს ეხება, მე მაქვს აი შეიძლება საზოგადოებას კონდეს განცდა, რომ არა ხარ მორიდებული ეთერში ზიხარ, ჩანხარ სადღაც ინტერვიუს იძლევი ხოლმე და აი კიდევ ერთხელ გეუბნებით, აბსოლუტურად ხელფეხ შებოჭრები, რომ ჩემ თავს ეხება რამე. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. სხვაზე შეაწუხებ ყველას, მაგრამ აი მაგალითად ანსამბლთან დაკავშირებით, რომელზეც ვისაუბრეთ, შემიძლია აი შეუვარდეს სულ ყველას, რომ აი ეს ჩემი ბავშვები და რაღაცა ქენი და იმიტომ რომ იმათ არ მიმაჩნია, რომ ეს თქვა ჩემი ამბავია და სხვის გამო კი და ჩემს გამ რაღაცა ვერც იმას ვფიქრობ, აი რაღაცა ისაა. ეს იდეაში არ არის ცუდ თვისება. აი ჩემი ოჯახის წევრებს კოსტიუმებსაც ვერ უკეთებდი, როცა მოდისახლე მქონდა. აი ვერ ჩემს მეუღლეს პრაქტიკულად თუ არ მოვიდოდა რამეს თვითონ არ ნახავდა. მე ვერ მე მგონი დროა ეს ენერგია, რასაც გასცემ იქითკენ, ცოტა ხანი შენ და შენებს მოახმარო და შემოიტრიალო. რამდენ ხანს გაგრძელდება ეს ექსპოზიცია, ვინც თქვა ხალხზე გახსნაზე ვერ მივა? ხო, ხვალ იქნება გახსნა 19 საათზე და ექსპოზიცია გაგრძელდება 28 თებერვლის ჩათვლით თავარ დარბაზში და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავხადო გიორგის და ხელოვნების სასახლეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი პატივია ჩემთვის მართლაც აი ესეთ სერიოზულ სივრცეში გამოფენა. მით უმეტეს მუზეუმში, რომელიც არ არის უბრალო გალერეა, ეს მუზეუმის საგალოფენო სივრცე არის. აი ხა ეს 25 ნამუშევარი ძირითადად მე რასაც თვალი მოვკარე, ეს არის აზიური აქცენტები, ხო? ჩინური, იაპონური რაღაცა კოსტიუმის ესკიზები. თქვენ ჩინური, იაპონური რო თქვით, ის არის მონათა ბაზარი. ანუ ძირითადად სტამბულური ამბავია, ეგრე ხო? ამოვიცანით ხო. ეს 2016 წლის გაფრენების ნაწილი იყო? არა, ეს არის ჩემი სტამბულისადმი უდიდესი სიყვარულის ამბავი. ყველაზე მაგარი ქალაქია. სოფლიოში პირველი ქალაქი არის სტამბული, მე ისე. და საოცარი ფერებია. ყველა ნამუშევარი არის, არ ვიცი მე დეპრესია ახდა თუ რა ეტაპი, მაგრამ ნამუშევრები არის ცალსახად ძალიან ისეთი ხალასი და მხიარული ფერები. ყველაზე მეტად რაც გამიხარდა, ხო, აი ამის აღნიშნა მინდა ეხლა ყველაზე მეტად გამიხარდა ის, რომ როცა ნახეს ადამიანებმა, რომლებსაც ეს ნახატები არ ქონდათ ნახი, ესენი აქვს ნახი, ხო, იმ ადამიანს ვინც ჩემთან სახლში არიან და პერიოდ იშვიათად შეიძლება დავდო ხოლმე ბატიკები მაქვს ნახი შენი გაკეთებული სოციალურ ქსელში. მე აღარ მოხვედრია თვალში. ხო და მიუხედავად ხასიათისა რა ხასიათისზე ხარ რომ ხატავ და მინდა გითხრათ რომ მაინც და მაინც სახალისო საქმიანობა პერიოდულად ეს ნახატები არის ნახატი რომელიც ადვილად მინდით და ახლოს რომ მიხვალთ აი რომ მოხვალთ გამოფენაზე მე მივხვდით რა ტანჯოდა ნერვების ხრა არის ტექნიკა რითია დახატული ეს არის საინტერესო ხო უცნაურ ძალიან ბევრი წელი პრინციპში ვფიქრობდი თუ დავიწყებდი ხატვას ისევ ჩემთვის რაში მეკეთებინა და მაინც გადავწყვიტე რომ ეს იყოს აკვარელის ქაღალდი რომელიც ბავშვობიდან მყავს შეჭმული და ძალიან კარგად ვიცნობ. კი, არის სხვადასხვა ტიპის და სხვადასხვა ხარისხის და სხვადასხვა რეაქციას აძლევს წყლის სხვადასხვა რაოდენობაზე და არა მარტო წყლის, ნიტროს აღებავის და ასე შემდეგ კი რთული სამუშაო. ეს არის ძირითადი ბაზა არის აკვარელი, გარკვეული დეტალები არის გუაში, იმიტომ რომ აკვარელს არა აქვს მაგალითად ოქრო. ეს ტექნიკა სწორილი ზოლები აკვარელის მეგონი
სადაც არ მოუდგენელია. -1 ფუნჯით, იმიტომ რომ 0 არის გაკრეჭილი და ის ხო მიხდები ხა. რა კარგი ნერვული სისტემა ცოტა აი ხო მაგაზე ოჯახში თუმცა ეს არის ერთგვარი თერაპია შენთვის გარდა იმისა რომ ნერვებსაც მოიწონს. თერაპია და არის ძალიან ისეთი შინაგანი განცდის გადმოცემის შენეული რაღაცა ფორმა, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ყოველთვის მიკვირდა და ყველა დიდი ნამუშევარი და ყველა საოცრება რაც კი სოფლიოში შექმნილა შეკვეთით არის შექმნილი, სულ ამას ვამბობ, რომ არ არსებობს ხელოვნება ფულის გარეშე. ეს არის ფულის. ზოგს უნდა პოლიტიკური ინტერესი გაეტარებინა ზოგს. მეფისთვის უნდა ხოტბა შეესხა შენთვის ახლა ეს ადამიანი აი ეს პირველი კოლექცია განსაკუთრებით ნახოთ ახლა თუ შეკვეთა იქნა რამე იქ შეიძლება ეს ნამდვილად გულში რაც გიდევს ის ამბავი. ახლა 20 თებერვალს 7 საათზე ჩვენ ყველას ერთად შეგვიძლია ხელოვნების სასახლეს ვეწვიოთ და დავათვალიეროთ ბაკურაძის პერსონალური გამოფენა საწარმოდგენილი ხდება მისი 25 ტილო ბაკურ შემდეგი შეიძლება უკვე სადმე გიხილოთ პარაშუტიდან რომ ხტები 9000 კილომეტრიდან რაღაცა რადიკალურად შეიცვალა. არასოდეს არ ნახავთ ჩემთან დაკავშირებით არის. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ, ვინც ხვალ ვერ მოასწრებთ, არა უშავს 28 ჩათვლით შეგეძლებათ რომ ეს ექსპოზიცია ნახოთ ხელოვნების სასახლეში. მოგეხსენებათ მარიკა ბაკურაძე ძალიან ხშირად გვიამბობს ხოლმე ჩვენ ვახსენეთ რომ სტამბული იყო მაგალითად ერთ-ერთი ნამუშევრის ან დიდი ნაწილის შთამაგონებელი, ძალიან ხშირად ფოტოგრაფების თუ ხელოვნებისთვის შთაგონების წყარო საქართველოა და აი ასეთ ჩვენს ქვეყანაზე შეყვარებულ ადამიანებზე ძალიან ხშირად გვიამბობს ხოლმე მარიკა ბაკურაძე. აი ამჯერად კი შვედეთის ელჩის ურიხ კიდესტრომი ოჯახი უნდა გავიცნოთ და თავად შვედეთის ელჩი მათი თბილისური ცხოვრების შესახებ კი ტრადიციულად მარიკა ბაკურაძე გვიამბობს. გამარჯობათ, მე ვარ შვედეთის ელჩი საქართველოში. შეიძლება შემოვიდეთ? მოგბრძანდი. მადლობა. ეს არის ჩვენი მისაღები. პირველი რაც ჩვენ აქ დავნერგეთ, ეს ნარჩენების მართვაა. როგორც მწვანე საელჩო ვახდეთ ნარჩენების სეპარირებას. აქ შემოსული ადამიანი სრულად უნდა გათავისუფლდეს არასასარგებლო და ელექტრონული ნარჩენებისგან. ზოგადად, ჩემი პირველი პროექტიც ამ თემას და გენდერულ ბალანსს მიეძღვნა. ერთად დავიცვათ საქართველოს სისუფთავე. ჩვენს ოფისში ქალებისა და კაცების გადანაწილება ზუსტადაა გადანაწილებული. შვედეთის დიპლომატიური მისია საქართველოში 1999 წლიდან ფუნქციონირებს. საელჩო კი უკვე 8 წელია არსებობს. დღეს უკვე საელჩოში შესვლისთანავე იგრძნობა, რომ ეს ერთი ოფისი შვედური ცხოვრების სტილის ზუსტ მოდელს გვიჩვენებს. კვების რაციონზე ზრუნვით, მაქსიმალური ხილით და ბოსტნეულით და მოძრავი სამუშაო მაგიდით, რათა თანამშრომლების ორგანიზმი და განსაკუთრებით ხერხემალი კაბინეტურმა მუშაობამ არ დააზიანოს. ეს ჩემი კაბინეტია, სადაც ძირითად დროს ვატარებ. ჩვენი საქმიანობის მთავარი ფუნქცია მაქსიმალურად დაუჭიროს მხარის საქართველოს ევროპაში ინტეგრაციას. ამ ორ ქვეყანას შორის დამყარდეს მჭიდრო კავშირები. დემოკრატია, ადამიანთა უფლებები, კანონის ძალა, ეკოლოგია, ყველა პროექტი ამ თემებზეა მორგებული, რათა ეს სფეროები განვითარდეს ორივე მხარის სასარგებლოდ. მე ძალიან მიყვარს ეს საქმე. თუმცა მე მაქვს მეორე და მნიშვნელოვანი სამსახურიც, რომელსაც მამობა ჰქვია. სამ შვილთან და მეუღლესთან ერთად იმ სამსახურშიც ძალიან აქტიური და დაკავებული ვარ. მეორე სამსახური გაცილებით მხიარულია. რეზიდენციაში ბატუტზე ხტუნვით, ან ველოსიპედზე სეირნობით, ან ზემო ვაკეში, ნაძვნარში მეუღლესთან ერთად ჩაის მის ცერემონიით. ძალიან კარგად შევეწყვეთ საქართველოში ცხოვრებას. წელს პირველი შობაც აქ გავატარეთ. ეს იყო საოცარი მომენტი, როცა დასასვენებლად წავედით სტეფანწმინდაში. ვისხედით და წინ ვუყურებდით თუ როგორ ეცემოდა პირველი მზისხივი ყაზბეგის მთებს. შემიყვარდა თქვენი ქვეყანა. ძალიან მომწონს შავი ზღვის მხარეს. რა თქმა უნდა, ევროპა ხართ. გეოგრაფიულადაც გზაჯვარედინზე მცხოვრები და ქვეყნის მოწყობითაც. თავი განსხვავება ჩვენს ქვეყნებს შორის ხალხშია. თქვენ ძალიან სპონტანურები ხართ. შეგიძლიათ ისე ესტუმროთ ადამიანს, რომ არ გააფრთხილოთ და ეს ჩემთვის უცხოცა და ძალიან მომხიბვლელიც. ეკატერინა უკვე 20 წელია ელჩის მეუღლეა და მთელი ეს წლები მათი ცხოვრება მოგზაურობაა. მოგზაურობა სამსახურებრივად თუ შვებულების დროს.
ამჯერად მათგან რიგში საქართველოს დროა. ბავშვები აქ წამოსვლის წინ ძალიან ხელავდნენ, მათთვის იოლი არ იყო სკოლის და მეგობრების მიტოვება. ახალ ქვეყანაში ახალ სტილზე გადმოწყობა, თუმცა ჩვენ მათ ვუთხარით, ჩვენ ახლა წავალთ ქვეყანაში, სადაც ცხოვრება ხაჭაპური და ისინი მომენტალურად დაგვთანხმდნენ. Their first reaction was like, "Wow, yes." ხაჭაპური რომ ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათია, ამას ბევრი მტკიცება აღარ ჭირდება. ხაჭაპური და ზოგადად ქართული სამზარეულო. თავად ელჩმაც საქართველოს პირველად სწორედ ქართული რესტორნის დამსახურებით რუსეთში გაიცნო. თუმცა ამჯერად ვცადეთ კულინარიული საზღვრები გაგვირღვია და მისთვის გვეკითხა სხვა რა ინფორმაციას ფლობს ქართული კულტურის შესახებ. ჩვენ ყველამ ვიცით შვედი რეჟისორი ინგმარ ბერგმანი. თქვენ თუ იცნობთ ქართულ კინოს? Well, my favorite, one of my მე ვიცი მიმინო. ადრე ვნახე ეს ფილმი და დღემდე მახსოვს. Second about literature. Yeah. მაშინ გადავიდეთ მწერლებზე. მე დავასახელებ ასტრიდ ლინდგრენს. თქვენ? Well, I would say მე ვიცი შოთა რუსთაველი. Safe bet. ვეფხისტყაოსანი can you say? Sorry. როგორ? ვეფხისტყაოსანი. That ო ეს სიტყვა ჩემთვის სამეცადინო განრიგში უნდა ჩავსვა აუცილებლად. I'm not there yet. სადაც არის ლინდგრენი, იქ არიან პეპი, კარლსონი და სხვა დაუვიწყარი პერსონაჟები. სტოკჰოლმის მოსახლეობას მართლა გაქვთ განცდა, რომ ზღაპარში ცხოვრობთ. კი, ჩვენი ქალაქი მართლა განსაკუთრებულია. ჩვენ ვცდილობთ შევინარჩუნოთ ეს გარემო, ჩვენთან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ეკოლოგიას, ქალაქის სიმწვანეს და ასუფთავებას და სუფთა ჰაერს. ქალაქში გვაქვს სპეციალური დღეები, როცა ხალხი ამ მიმართულებას მეტ პოპულარიზაციას უკეთებს. ამიტომ ვცდილობ ეს ტრადიცია თბილისშიც დავნერგო. შეგიძლიათ მაპოვნინოთ კარლსონის ხვენი. დაცხოვრობს კარლსონი, ახლა დაგანახებთ. აი ეს არის. აქ ცხოვრობს ჩვენი მსუნაგი კარლსონი და აქვე ახლოს არის ჩემი სამსახურის კაბინეტი, ანუ საგარეო საქმეთა სამინისტრო. აქვე ზის ჩვენი პრემიერ-მინისტრიც. ეს ქართული ცეკვა, თეა დარჩიას ჯგუფი. ცეკვავენ დიპლომატების მეუღლეები, აქ კი შვედეთის ელჩის ქალიშვილები. ქართული ცეკვა და ცხენოსნობა ორი მთავარი საქმიანობაა, რითაც თოდესტრომების ოჯახი ქართული კულტურის ათვისებას ცდილობს. პარალელურად კი გრძელდება მუშაობა და პროექტები. გაცვლითი პროგრამების სტუდენტებთან თუ სხვადასხვა დიპლომატიური საკითხები, რითაც შვედეთის ელჩის ულრიკ თოდესტრომის განრიგი ყოველდღიური რეჟიმითაა შევსებული. მადლობა მარიკა ბაკურაძეს ამ სიუჟეტისთვის, მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. იმედის დღე ამით სრულდება და ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის, კარგად გრძელდებოდეთ. კარგად.